ჟურნალისტები ამ მოედანზე ყოველთვის მოვდიოდით იმისთვის რომ გაგვეშუქებინა აქციები საქართველოს ხელისუფლებამ ნაბიჯ-ნაბიჯ მიგვიყვანა იქამდე რომ დღეს ჩვენ ვატარებთ საპროტესტო აქციას და ჩვენ ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე არავინ იფიქროს რომ ეს არის ერთდღიანი შეკრება და ღონისძიება ჩვენი ბრძოლა გაგრძელდება მანამდე სანამ პასუხს არ აგებენ მკვლელობისთვის საქართველოს ეგრეთ წოდებულმა პრემიერ-მინისტრმა პირდაპირ ეთერში მოუწოდა იმ მოძალადე ჯგუფებს მკვლელების რაზმებს პირდაპირ ეთერში უთხრა რომ ჟურნალისტები და აქტივისტები ყოფილიყვნენ მათი სამიზნე და მათ ეს განახორციელეს ლევან ვასაძე რომელიც მოსკოვს აფარებს აავს ვითომ გული რომ ტკივა მინდა ვკითხო დღეს თუ ტკივა გული იმაზე რომ ჩვენი კოლეგა მოკლეს და შემდეგ გაიტაცეს მიცვალებული ოჯახს გამოგლიჯეს ხელიდან მე დავასრულებ ჩემს სიტყვას იმით რისთვისაც ჩვენ აქ ვართ შეკრებილი ყველანი ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ავტომატურად საქართველოს მთავრობა უნდა გადადგეს ხომ არ ესმით ჩვენი დაიყრუეს თავი დაიმუნჯეს თავი ამიტომ ხმამაღლა შევძახოთ გადადექი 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 გმადლობთ მეგობრებო